ნახატები, ყოველთვის ვცდილობ, რომ სვანეთი წარმოვაჩინო, როგორც მშვენიერ ქმნილებად. Სულ ეს არის ჯერ ჩემი ფიქრი, ჩვენი წინაპრების ნაშრომი, ჩვენი კულტურის ფრაგმენტები და მომენტები. Და ამიტომ ძირითადად სვანეთის პეიზაჟების გაკეთება მიყვარს, იმიტომ რომ მინდა დავანახო მსოფლიოს, რომ ჩვენ არა ვართ დაბალი დონის ხალხი რა. Მაცხოვრის ფერის ვალების ტაძარი არის ჩვენი საგვარეულო ტაძარი და ჩვენ გვევალება მისი მოვლა პატრონობა. 10 საუკუნეა უკვე გასაღებები დევს ჩვენ ოჯახში, ჩვენ ავარ ცველები და პასუხისმგებლები. Როგორ მდგომარეობაშია ტაძარი, როგორ ისულიერება სოფელშიც, დღესდღეობით მე ვამაყობ, რომ ჩემ ხელშია ეს. Მოგესალმებით, თქვენ ძანდებით სვანეთში. Მე პირადად რეზო ხოჯელანი გახლდავართ. მერვე საუკუნეში უკვე გამართული ქრისტიანული ცხოვრება მიდიოდა. მეათე საუკუნეში გახდა აუცილებლობა, სოფელს უნდა ქონოდა ეკლესია სამლოცველო. მით უმეტეს იმ პატარა ბაზილიკაში უკვე ძალიან პატარა ფართი იყო და მრევლიც ვერ ეტეოდა და საჭირო იყო გაფართოება ტაძრის. ამიტომ მე-19 საუკუნის ბოლო პერიოდია, ძმები ქირქიშლიანები შეუდგნენ მაგ საქმეს სოფლის ეწევნით, ჩვენი თანადგომით ოჯახის და დაშენდა ზედ მეორე სართული და ეკურთხა ლაღამის, მაცხოვრის ფერის ვალების ტაძრად. მოიხატა იმავე მე-19 საუკუნის ბოლოში შალვა ქირქიშლიანი და მომხატველია მისი ძმა ნეკე ქირქიშლიანი. Ანდა, გადავშალოთ ეს ალბომი და წავიკითხოთ ქართულად. ამან გერმანე ხოჯელანმა გადმომცა მე გასაღები ეკლესიის. ეხლა გახლა ვარ 66 წლის მეოთხე კლასიდან. მიყვარდა ხატვა, ბღაჯნა. მე დავამთავრე ნიკოლაძის სახელობის სამხატვრო პედაგოგიური სასწავლებელი თბილისში. აუცილებელი იმ დროს საბჭოთა პერიოდი იყო, აუცილებელი იყო სამხედრო სწავლება. მოხდი ჯარში, ჯარი გამოვიარე ერთი პერიოდი ესტონეთში, პრიბალტიკაში, მერე კავკასიაში. ჩამოსვლის მერე საჭიროდ ჩავთვალე, რომ ჩამებარებინა თბილისის სახელმწიფო სამხატვრო აკადემიაში, ფერწერის ფაკულტეტზე. Რაც შეხება იმ პერიოდს, რაც კომუნიზმი ქვია, სამწუხაროდ ბევრი ჩრდილი და ბევრი ზიანი მიაყენა როგორც რელიგიას, ესევე ტაძრებს. ისინი არ აღიარებდნენ კომუნისტები, არც ღმერთს, არც ტაძარი არ ჭირდებოდათ. ისინი გვასწავლიდნენ: დიდება ღმერთს კი არა, დიდება ლენინსო, დიდება სტალინსო და განგებ გაქურდვების და ყაჩაღებაც. მეურნეობა, სიმინდი და სხვა პროდუქტები უნდა შეედახა. და წყალმა ბევრი ზიანი მიაყენა როგორც ფრესკებს. და ჩემს ცნობიერებაში მივხვდი, რომ
unda gadausuliqavi ferzeris restauratsiis fakultetze. Imito ro ezoshi faktiurat tadzari gidgas, romesats unda kvalifitsiuri uradgeba, umsakhureba. Mere me shemezlo იქ მიმეღო მონაწილეობა რესტავრაცია კონსერვაციაში, მაგრამ გასახების ფლობელი როდის გავხდებოდი, ბოშო არ ვიცოდი, მაგრამ მადლობა ღმერთს, ჩემებიც მიხვდნენ, ვის უნდა ქონოდა გასაღები. ნელა იაროს რაღაცი. ერიდა გაცხედ მოწყობას, ერიდა ისყარა. ხოჩა გუჟინა, მე ხატი ხოჩა ნამპროპანა, მე ხატი ერიდა ბილეკე. ნეშილან მეყე. Köbda çizmiş bu bozgumarmış bu işine güzel bir თერთმეტე საუკუნის შენობა ნაგებობა არის. თითქმის ყველაფერი ზედ ორიგინალურია შერჩენილი და შენახული. ეს ჩუკურთმა აი ყველაფერი ეს არის და იდარი. მომაზე ხორცს კიდებდნენ. ერთი ხარი მთლიანად შეიძლება დაეკიდოს ზედ. Hadi, hadi. Şarj bu, şarj, şarj. Şarj. Şadır. Şadır. Şadı, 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 şadı. Şadı. Meret, meda uçgeb. ლაპატკას ავიღებ, გამომყვებით და იმას გადათოვლას დავუწყები ხა, ხოზე ხარ. მე ლამპრებს გავამზადებ, შევკრავ და პირველი ქი აქ სადაც ქვები აქ არის, მინდა გამოვაჩინო ეგენი რა. ერთად ესეა წესი. მან სახეც ხო ჩანს და პორტრეტებია და რო ესაუბრო რო შეუნდო და თან ჩახედო თვალებში იმს რაც რაღაც ზნობდა უყურებ რა. მას მერე ცოტა მზე გაათბობს და ჩამოცილდება. ეს ეს არის ჩვენი მოფერება ამ სულებთან. Ama tunatıp kısas. Mesai kiosken, samkorosken, pizza çemi, Germani Hocelani, pizza şvili guram, İsfhatuari, Betkin Hocelani, İsfhatuari Leo Hocelani, mama çemi, akteda çemi de, nu, ik çemi zma da, egal. Nakhe var zemet yakam kav çemi sahlı bulu. Modi da nu çavu hval da, nu gaye saubre bide, nu. Da un tepses de rahat. Kagi mevcut. Taziz nahva gine baut? Taziz nahva gine dodat? Hayi çodakhan da damelu dutra. Çodakhan. Rahat sasva getevda. Şevzadi, tu sürüyle kalktı, mito ceram çarlıya da. İyisi, çam mı oldu? Çam mı oldu? Çam mı oldu? Sayıda ne kadar? Tbilisi. Çam obzani hasmet ikrebi tufru kargat gayit kepne bayka verti. Sreşiro da uvarot. Madlobeli. Abara gat kepne tra. Vap şe magrebi ikrebi. Çe mogelo çe bitavi ya. Zabra bitti samzade et. Ho. Ho. Egeriye çe mi var gibi.
ერთი იყოს მომზანე, ბაბა, ამდენი კაი ადამიანი თვითონ ნაბიჯო გადადგავს, გაიტკეპნება იქაურო, ბაბა, რა იქნება? გასაებზე ავალ შემოკარგებო, ჩამოვიტან ახლავე და მანამდე შეგიძლიათ იქ გადა, ანუ ეს ექსკურსიას გამოგივათ და თან გატკეპნით აქაურობას. გარგებო პირველში ფარუჯეთ მისი მადდაძალა ლაღამის ცხორის ფერისვალების ეკლესიაში ბრძანდებით. აქ რა სადაც ვარ ეს არის მე-13 საუკუნე, შენებას და მხატვრობას ყველაფერი მე-13 საუკუნე, რასაც თქვენ ხედავთ აქ კედელზე. აქ ის მოპირდაპირ სარკმლის ზემოთ არის. თუ შუქი გიშვით ხელი მოიჭდილეთ, შობა განბანების სცენა. მეორე რეგისტრი არის მაცხოვის ამ ქვეყნიური სასწავლო მოქმედებანი და ცხოვრების ფრაგმენტები. იცით ალბათ რომ ფალმა იესომ შეანგრია ჯოჯოხეთის ბჭენი ჯვრით და ადამ და ევა ამოყავს ჯოჯოხეთიდან და ამით მთელ შანს მეორე შანს გვაძლევს კაცობრიობას. არა, მის დღემში არ დამწვარა. აი ეს რასაც ხედავთ, მე თვითონ რესტავრატორი გახლავარ და შავი კვადრატები რაც არის, ეს არის აი 10 წლის განმავლობაში ნალოცი, მომოების საკმეველი, საცეცხლური, იქ სანთელი. სამწუხაროდ აქაც ნახე, სანთლების მინადებია და ნუ ეს დრო და პერიოდი და გაუწმინდეთ, გავამაგრეთ მე თვითონ. მე-13 საუკუნის არის და როდის მოხდარ ეს? 2002-ში. 50 წელიწადი, ამას არაფერი არ ჭირდება. მერე ალბათ ახალი თაობა, თქვენი თაობა და იმაზე უფრო ახალგაზრდების მოვლენ და ტექნა. გაბედით, გენეთ. ეხლა მე ნელ-ნელ ლამპრების ჩარიში უნდა დავიწყოს. ი ალბერგილი და რაც ახსენა ნეჟალი ქოი ამბლალა და მათები თუზეშთა ეს და სერაფიმთა გენუ შენ რას აკეთებ ახლა? რომ მოდიხარ? ამაღებინე, ო, რა მაგარი საქმეა. მაშინ თვითონ უნდა წავიღო და ეგრეა. დამძიმები არ გავაკეთე პრინციპში რა. იმასაც სახელურია ხო? Deda, mişkula da gişkula kums. Brazi montuş çem tavzı içi. Kristen Ardu Cigat. Mamas Kristen Ardu Cigat. Kontrate, hoça mare khasvi, hoça lakun ciğer açı. Hoça çişkucu çiğir asım sedet.
Ermalos, baba. Ucureșen? Ucureșen a să-ți scădeba. Hocea la cunu jar. Cristian Ardu Gigat. He, guram. Și ele bageau și ghid, Mariam și Ihepsi. Hocea la cunu jar, dragă. Kirgi, modis, mi-a cu deravin ar mugpara osmagas, șansi era. Toria ca varta, sața guiva. Modi, tu tot ica, ce nici asule bisa, auzi eu ce mu gargebo. Tradiția, ce si esi ea ce mu gargoda. Sanam, manam, me pexi adgoma shebezleba. Denam miska keteba, pikrobro, veravis vergadava barit. În moment, amigo gomqaws erti bashkatsi chemishvili amistvis momzadebulia mara me aruitsi im momentshi rotsa gadabareba ikneba vins miigebs amas ra imitoro amas unda khedva akit kenas da ikit kenas kho ki mova magistro tavis droze mova me aruchkarobam temaze imitoro je bevira mishe gaketeba shebizelia khoda rotsa davinakhavro me უკვე იმის იქით არ შემიძლია მაშინ გადავცემ ნუ ამანაც და იაროს იმან ვინც იულის რა გამარჯობათ. ეხლა